ფაქტის წინ ვდგევართ, რომ უნდა ვისუნთქოთ ჟანგბადი, რომ უნდა დავლიოთ წყალი, რომ უნდა დავიძინოთ, რომ ტემპერატურა აი ესეთი გვჭირდება, ნუ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ბუნებას აქვს თავისი მარადიული უდრეკელი კანონები. არასდროს არ შეიცვლება ეს კანონები. ამიტომ რო დაუბრუნდეთ ხო სიზმარი რა არის, ესე იგი ორგანული და ფუნქციონალური აქტივობის ჰოლისტიკური ასახვა. რას ნიშნავს ფუნქციონალური? როგორ ფუნქციას მე ვასრულებ აი ამ დედამიწაზე? რა ფუნქციას, როგორ ფუნქციას სწორი გზით მივდივარ, რამდენად ფუნქციონალური ვარ ჩემთვისაც და სხვებისთვისაც. არა აქვს მნიშვნელობა. პირად ცხოვრებაზეა ეს ლაპარაკი, ოჯახზეა ლაპარაკი, თვითაქტუალიზაციაზეა ლაპარაკი, პოტენციალზეა ლაპარაკი, სხვასთან დამოკიდებულებაზეა ლაპარაკი, თუ რაზეა ლაპარაკი, არა აქვს მნიშვნელობა. ფუნქციონალურობა. ესე იგი სიზმარი ჰოლისტიკური სიტყვა ბოდიში მავადით, ჰოლისტიკური რას ნიშნავს? მთლიანად ასახავს, არაფერს არ გამოგიტოვებს. ჰოლისტიკური მთლიანი. ესე იგი სიზმარი არის აი ამ პოზიციების მთლიანი ასახვა, ესე იგი რაც შეეხება ჩვენ სხეულს და რაც შეეხება ჩვენს მოქმედებას მთლიანად საერთოდ დედამიწაზე და სოციუმში. ესე იგი სიზმარი ზუსტად ასახავს ამას ყველაფერს, არაფერს არ გამოტოვებს.